კავკასიონის მთებში, მარუხის უღელტეხილთან, სადაც 1942 წელს ბრძოლები მიმდინარეობდა, თასვლებმა ნახეს ყდის ნაპრალში ჩაყინული სამხედრო პოსტალიონის ნეშტი. იქვე საველე ჩანთა ჯარისკაცების სამკუთხა წერილებით სავსე. ყველა წერილი 1942 წლის 14 სექტემბრით იყო დათარიღებული. 30 წლის დაგვიანებით წერილები ადრესატებს მიუვიდა. კარგი დილა გათენდა რამ ხვენიერი დარია ჩვენი რეზო და თამარის სკოლისკენ მიჩქარიან. რა კარგი დილა გათენდა რამ ხვენიერი დარია ჩვენი რეზო და თამარის სკოლისკენ მიჩქარიან. ორივე სახე უღიმის ორივე თბილ მოვარია ისინი დარჩენებული სწავლის მიღებით არიან. ეტავ ეს ხმარი ეს ბახი დარია გამარჯობათ. გამარჯობათ. თქვენ ხართ თამარ ბეგიაშვილი? მე გახლავართ. თამარ გიორგის ასული. დიახ. წერილი მაქვს თქვენთან. ცოტა დაგვიანებული წერილი. დაბრძანდეთ. გმადლობთ. დასაჯდომად არ მცალია. 1000 საქმეები მაქვს. მებონებოდეთ და გემშვიდობთ. ნახვამდის. კარგად ძანებოდით. ნახვამდის. ნახვამდის. გმად. ხალაურო გვერდზე ნუ გადიხარ ლიდერს მიხევი უკან. ო, აჩიკო. გარა ნურჩევ. დემში. ლიდერს მიხევით, ლიდერ. ასე. ო.
გაიშალეთ. შენ მაგხნის რო იყავი, ყანწები გეჭირა ხელში. თუ გეშინიან არ ჩენაგლები. თანაბრად. უკან ურჩევით. ო. ასე. თენგის გეყოფა რა სირცხვილია ველოდებია. თუ გეშინია დაგებოდები. აი ამ ასე მიდით. შემოულია, მივდივართ იცოდე. კარგი ერთი მოგჭმურო. ბიჭო, ნახე ვინ არის? ჩავიჭერი თენგიზის ცოლია თამარი. თენგის ტრიბუნისკენ გაიხედე. რა იყო მოხდა რამე? არაფერი. რა უნდა მოხდარიყო ისე მოვედი? არ შეიძლება? შეიძლება. შეიძლება სადიშავი. თუ არ მოგწონს მოვიხდი. იყოს გიხდები. მოდი. რამდენი ხანი არსად არ ყოფილა? კინო თეატრში წავედი. სადა? თეატრში. ბილეთებიც ვიყიდე. არა, თუ გინდა კინოში წავედი. ან რესტორანში. რა იყო, მეკპატიჟი? არა, ნამდვილად რაღაც მოხდა. რომ იცოდე, დღეს შენგან ისეთი წერილი მივიღე. რა წერილი? გეტყვი. კარგი. ცოტა დამიცადე ახლა მოხდა. ჩემო თამრიკო, რომ იცოდე როგორ მიყვარხარ. ახლა გღამე. მე ცას შევყურებ და სულ შენზე ვფიქრობ. ჩემზე არ იდარდო, კარგადავა. თავს გაუფრთხილდი. მე დაუბრუნდები. და ჩვენ ისეთი ბედნიერები ვიქნები.
სანდრო, მოდი გეძახია. რაშია საქმე? მოდი. ვინ არის თუ იცი? არ ვიცი, ვიღაც კაცია შენ კითხულობს. შეანერეთ სიარული. იქეთ ხმა. Slēvi asiet, aiziet ceļerede, šaistunket, uodulēt puntevi, slēvi daudziet, skaistunket. Divas negaina oret vārniši. რა ამბავია სანდრო? Vārniši დამთავრებულია. ახლა გაიგეთ. ცუდი ხო არაფერია? არაფერი. წერილი მიიღე. საოცარია კაცმა მიიღოს თავისივე გამოგზავნილი. შოთიგონა, ეგერ კოსტუმში სათვალე და პორტმანი მაქვს. მომაწოდე ერთი თუძმახა. ახლა საიდან მიიღე ეს წერილი? გასაკვირი არ არის კაცო. მარუხიდან მიიღე. ცხონებულ დედაჩემს გამოუგზავნე 30 წლის უკან წერილი. და ახლა არ მივიღე, ა? 30 წლის წინ. აბა, ალპინისტებს უპოვნიათ მთაში. გასაკვირია სწორად. ერთი სურათი უნდა გაჩვენოთ. ახლა ერთი. ვიშა! ვიშა! მოდი, მოდია! კაცო, მოდი. გრიშა, თუ გახსოვს, შალიკო რა იყო, მეპურე. შალიკო, გიორგი, შალიკო. მახსოვს. ეს მისი ვაჟუნა არის, ა? ეს მეორე შენახარ, არა? ეს მესამე არ ვიცი ვინ არის. მესამე ერთი კახელი ბიჭი იყო გადასარე. არ მოშიგენი. ალადაშვილი იყო გვარა. მეფურებს მოგვიგია ომი. რასი დამაზე გამოდი. ჩემო შოთიკო. მეპურე და პროფესორი ერთი ვიყავით მასში. ეს იყო მთავარი. აბა. ნახე ერთი რა ბიჭები არიან. ესენი ბიჭო ორივე დაიღუპა მარუხს. ვა. ანგელოზე ვერ არის რაღაცა. მომეცია. რას წერდი დედა შენ საინტერესო? რას მივწერდით 18 წლის ბიჭუნა? სისულელებს. ლექსებს წერდა. ლექსებს? რა ლექსებს? ჩვეულებრივ ლექსებს. კაი, ერთი არ გადავიდა. დედიკო, გიგზავნი ლექს, წაიღე აღკომში, იქნება დაგიბეჭდო. ა? მინდა ოცნებით გული ვიჯერო, მიტურში შენზე ფიქრობალა, რომ არ დაიჯერო, შენ რომ არ მოვალ. რას მოტყუნე, ბიჭო, რას მოტყუნე? რას მოტყუნებ რა ვერ გავარჩიე. მომეცია. შენ წაიგეთ ერთად ნახო. გული ოცნებით მინდა ვიჯერო. დედა მე შენზე ფიქრმა დამღალა. შირომ არ მოვალ, არ დაიჯერო. არ დაიჯერო, რომ აღარა ვარ. ჩვენ დავბრუნდებით ზღაპრად, თქმულებად, ან დავისიმე დაწერილ წიგნში, ან დავბრუნდებით გაზაფხულებად, ან გავცოცხლდებით ბავშვის ღიმილში. ჩვენ არ ვიქნებით, მაგრამ მამული ისე ვიფრწყინებს ზურმუხტ ფერებით და დამარხულებს მარუხის მთებში მოგვიქონებენ მადლიერებით.
დედა ომია, ომი მედგარი, მიწურში შენზე ფიქრმა დამღალა, შირომ არ მოვალ, არ დაიჯერო, რომ აღარავარ. გულით არის წერილი. ეს წერილი რო დროზე მოსულიყო. პოეტი იქნებოდი. გაგონია შენ? სინდის გეფიცე. შეგაცო. სადმეცალა ლექსებისათვის. ომიდან დაბრუნებულს 10 დაბჩენილი პირი დამხდა სახლში. ჭამა ხო უნდა. მერე თქვენ რომ იცოდეთ. პოეტები 100 წუთში ერთხელ იბადებიან. 100 ეს? ახლაც წერ. არა შეგაცა. წერს. შოთა! მოდი თუ ზმახად პური გაეც. კაცი არ ვიყო თუ ეს ლექსი გაზეთში არ დავაბეჭდინო. არა შენიც. გასწავად. მოგწანდაგენ. ზობრონიცები ხომ არ ცხოვრობენ აქ? აქ ცხოვრობდნენ, მაგრამ ირანში არიან წასული ორი წელი. ძილით ომის მისვეთებ. ნიკა, გამარჯობა. გამარჯობა. სადა ხარ ბიჭო? სადა იგარი? რედაქციაში დავიწყე მუშაობა. ძალიან საინტერესო დავალება მოგცეს. ახლა? ომის გმირსვეტე. აბა ღმერთმა ხელი მოგიმა. ახონდეს. გაცრავად, მე-17 ნომერი რომელია? ეს არის ბატონო დაანგრიეს. დაანგრიეს? მე ხალხი რა იქნება? ხალხი ბინები მიიღეს და გადავიდნენ.
ერთი ომის გმირი იყო ვასო გობრონიძე, ხომ არ იცით? ავიცი ბატონო კითხე იმათ. ლელე, მერკა ომი ვალიდ ვრად მამალა ამკდა დარბასკელნე. ოთახ სტანდნა ჩუნა. ბინა მიიღესო და გადავიდნეო. მადლობ გენაცვალ. დაკენიშვილო. დაწერე ნარკო იმ შენობის გმირს. ვერა, გადავხეთ მთელი გობრონიძეები და ვერსადები. გობრონიძე? ო. ეს ჩვენი ვასო გობრონიძე ხარ გამოგადგებოდა გმირად. შენი გობრონიძე? ბატონო ნიკო, მოგბრძანდით. რას მომშდერებდა? შემოდი. შენ ახლა მოისმენ უნიკალურ ფირფიტებს. ძიავას ეს თქვენ ბრძანდებით ხო? დიახ, მე გახვალ. ის მეორე? ჩემი ფრონტელი მეგობარია, საიცე. ძიავასო, გინდათ გიმკითხავთ? მე და იცი მკითხავ. ძიავასო, გინდათ მთელი თქვენი სამხედრო ბიოგრაფია გითხრათ? აბა, სადე? აი მაროხის თევში რო ბრძოლები იყო. თქვენ შეიპარეთ მტრის ბანაკში და იქიდან წამოიყვანეთ გერმანელი ტყვე ნიფხავ პერანგის სამარხ. იყო ასეთი შემთხვევა? იყო. მეორე შემთხვევასაც გეტყვით. თქვენ დაჭრილი ხართ, სისხლისაგან იცლებით. მოწყალების დაგთხოვთ მომიხვიე და გაგიყვანთ ცეცხლის ხაზიდანო, მაგრამ თქვენ უარსეუბნებით. და ისიც კი დაგიყვირიათ იაგრუზინ. საიდან იცი ეს ყველაფერი? წერილიდან ძიავს. მე თქვენ ორი კვირა აგეცით. საიდან აგაქვს ეს წერილი? ალპინისტებმა იპოვეს მაროხის მთებში. Дорогая Цесино капитан. Пишет вам рядовой Зайцев, однополчанин вашего законного мужа Василия Габронидзе. Его ранило в руку, и я пишу по его поручению. Только не подумайте ничего плохого. Он жив, здоров, сейчас сидит в углу палатки и улыбается в усы. Вряд ли бы я сейчас писал вам это письмо, если бы не ваш муж Васо. Сегодня, во время боя, он вынес меня на себе с линии огня. Тут-то как раз его и зацепило в руку. А вчера, забравшись на отвесную скалу, он забросал гранатами пулеметную точку врага. А если рассказать вам, как он притащил из разведки фашистского ефрейтора, обхохочетесь. Хорошо воевать с таким мужиком, как ваш муж Васо. Любим мы его все тут, гордимся им. Написал бы вам еще многое, да времени уже в обрез. С фронтовым приветом, Николай Зайцев. Наше дело правое, мы победим. 14 сентября 1942 года, Марухи.
მიხო, წერილი მოგივი. წერილი. წერილია შენი ძმისაგან. ვისგანა? ჰა? გოგიასაგან. გოგიასაგანა? ო, ვერ გაიგე? ხო, ძია მიხო, გოგიასაგან. აფრინე ბიჭო, არა. ენაიკო, რამ გამოგაშტე რაჯო. გოგია კი მოგდადა. ბიჭო, სანამ მოკვდებოდა შეოხერო, მანამდე დაუწერია, კაცო, ვერ გაიგე? არ გეხუმრები 30 წლის წინა დაუწერი. ეგრეა ბავშვი. ხო, მარუხის უღალტეხილზე უპოვიათ ალპინისტი. კიდე ვერ გაიგე? რას გადმოკარკლე ეგ თვალები? შენი ძმის წერილია. რა უნდა მეწერა? როგორ თუ რა უნდა მოეწერა? ადექი და წაიგითხე. კითხვა ხომ იცი? ხმამაღლა წაიკითხე ბიჭო. გვაინტერესებს. ძმაო, მიხო, შენ ეხლა უფროსი ხარ ოჯახში. აბა შენიცი როგორ მოული დედმამას. ძალიან კარგადაც მოუარე და ჩვენ ვენახსა. ხო იცი, ჩვენი ღვინო ნაკებია მთელ სოფელშია. ხო, იყო ოდესღაცა. მე როგორ საცმინდა, ისეთ ღვინოს ვაკეთებ. შენ ვინ გეკითხება? რა ყველას დაღლივით უხრებ? შენი ღვიძლი ძმის წერილია, წაიკითხე. ძალმა მოიწერა, რომ შენ გაგიყვია ჩვენი ნაკვეთი და შენთვის მეტი გადაგიღობავს. იმას გაუგია. სულ ხარ ჩემო ძმაო, შენ ყველაზე ღონიერი ხარ ჩვენ ოჯახში და მადაც ზორბა გაქვს. ჩვენ თითო ჯამი ხაშლამა მყოფნი და შენ კი სამიც არ გაძღო. მე შეიძლება ვერ დავბრუნდე და ერთი საიდუმლო უნდა გაგამდო. ჯობს შენ დაგრჩეს, ვიდრე სულ დაიკარგლოს. რაც ოქრო და ფული მქონდა დოქში ჩავყარე და წაიკითხე, კაცო, წაიკითხე, რა ზუსტია? ხო. საქორწინოთ ვინახავდი, მაგრამ აქ ისეთი ამბავია, რომ ვინ იცის რა მომივა. ჩემ ჩამოსვლამდე მოამოთხრი, განძი ჩემია. თუ ვერ დავბრუნდი, შენი იყოს. განძი ჩავმარხე, სწორედ იქ სადაც ბავშვობაში მე კაცო. ხო, რაო? კაცო, რა უნდა წავიკითხო? აღარაფერი წერია, აღარაფერი. აღარაფერი წერია. არა წერია მეტი, კაცო, ხარი დამანებებს, კაცო. ხალხი არ აღარ. აიგე. ვინ არის ხალხი? მიხო, კაცო, შენა მე გიწყიათ მარო სისულობ. მოიცა კაცო რა მეკითხა. ისტორია შენთვის აზეთ გამოწვია იმ მოგივლის მაინც კაცო სახლს გაგიცოცხლებს, მარდი ქალია. თერი მას ნუ უყურება ის ცოტა ელავი რომ სამაგიეროს პატიოსანია. ო, აი იმ დღეს საბედოლე ვანუა კიდებია გზაზე და ისეთი შემოხრა რომ სოფლამდე სულ აი ზრიალი ჩამაიყვანა. მოიცა ბიჭო, მიხო. მოიცა მე კაცო. თუ ეგეთი კარგია, შეთითო შეით. მოიცა მე კაცო, მიხო. აი ეგეთი უცხირპირო რომ ხარ და აი ეგეთი აჯანი, იმიტომ აკარგად შენ საქმე.
ეგეც ვიცით. ადრე თუ გვიან ამ ღუბის გადაანგრე. რა გვაკაცო? ძმები არა ვარ. მოდი. მოდი. ეს უკეთესი ვინა. ბრიტში. აფიბოდა, სულ მომაცხრებდა. იქიდანაც არ გამაპამპულა, ჰა? ოლია კოვალენკო, ჩემი საუკეთესო მეგობარი იყო. ორი პატარა გოგო და ავამტყოფი ცოლი დარჩა. რა ეშველებათ უჩემოდ დაიღუპებიან. ხო და ისე მოხდა, რომ ჩემს თვალწინ დალია სული. მე კი ტყვიამფრს ვერ შორდებოდი, შველა არ შემეძლო. რომ გენახათ რა თვალებით მიყურებდი. თუ ვერ დავბრუნდი, ერთი სათხოვარი მაქვს. ტოლია კრასნოდარის მხარის სოფელ სლავიანსკაში ცხოვრობს. მოძებნით როგორ ტოლიას ოჯახი. დაეხმარეთ, რაც შეგიძლიათ ყველაფერი გაუკეთეთ, როგორც ჩემთვის, ჩემი ურამისათვის. გასაპირებ. არა, აუცილებლად უნდა წავიდეს. 30 წელი გავიდა, სად უნდა წავიდეს? მამის შანდერძეა, რაზეა ლაპარაკი, უნდა წახვიდე. რა ვიცი. კი, მაგრამ მამი და შენის ნაყიდი კოსტუმი, ნოდარაკუს რა შულს რომ აჩუქე. შეკაი რას ფიქრობ? კაცმა დრისოლი ითხოვა, აბა რა მექნა. და არიგი აბა, მანთა შევით, შენი ქონება და ნახოთ რა გამოგივა. ამით აპირებ ფეხლე წასვლას? რა უშავს, ა? არაფერი. რა? გამოდექი ერთი. რა გინდა? ადექი. რა გინდა? მოიზომე ეს. ჩაეცი, ნახოთ როგორ არის. მე მგონი არა უშავს. როგორია? კარგია. ცოტა ფულის ხوارა გა. გარაკვები. ხანგძინა ხრან მოგზაური. მამი და მიმიკერე პენანგზე ჯიბე. ამას კი დაგიკერებ შვილო. შუსტები გადაყარი, ხო? როდემდე უნდა იყო ასე? კი არ გაყვედრი მამი და შადე, ჩემონაში. ხალხს უკვე დისერტაცია აქვს დაცული.
ძლივს გიშოვე სამსახური და ახლა. სამსახური თორე. ახვალ ამ რუსეთში გადაყვები გოგოებს. შენი ამბავი რო ვიცი არ ჩამოხვალ დროზე. გააცდენ და დაკარგავ სამუშაოს. გეყოფა რა. შენ რა სიზამთე? მამა შეესგა რომ მიგიღო წერილი. ხო დახვიდოდი. დახვიდოდი. ხო და მორჩა. მეც მივდივარ. Да, их две сестры. Младшая в Москве, замужем. Сама педагог, муж военный. Ну, а Галина здесь. 4-й год председатель. Председатель колхоза, говорит? Ну вот что, парень, дело это не мое. Ну, скажу я тебе, садись ты на попутно и укатывай обратно. Зачем ей слезы-то проливать? А еще через столько лет. Дай-ка прикурить. Я вам уже говорил, мой отец погиб на войне. Каждый из нас потерял кого-то. Кто сестру, кто брата, кто отца, кто родичей своих. Я хочу за них выпить. Вечная им память. Вечная память. Здесь не курят. Этот? Он сидит ночью на дороге, отвечает на вопросы туманно. Ведет себя очень подозрительно. Ладно, ладно, иди разберемся. Ну, рассказывай. Мой отец во время войны погиб на фронте. Знаете, какие ребята там полегли, товарищ капитан? Они недавно нашли письма в горах. И среди них письмо отца. Про Толю пишет, про своего друга. Толя ранен был. Они двое остались на батарее. А фашисты напирали. Толя истек кровью и погиб. А в письме отец мой пишет, чтобы помогли семье Анатолия Коваленко. Анатолий Коваленко? Коваленко. На Марухе? На Марухе, да. Выходит, что твой отец и Анатолий Коваленко воевали вместе? Вместе, друзьями были. Чудак ты человек. Ну что ж ты раньше к Галине не зашел? Ну столько километров проехал. Она тебя как дорогого гостя приняла, уверяю тебя. Прочтите, пожалуйста. По-грузински. Читайте, как есть. ეხლა კი ერთი სათხოვარი მაქვს თქვენთან. ტოლია კავალენკო ჩემი საუკეთესო ფრონტელი მეგობარი იყო. როგორც კი დროს ნახავდა,
სულ თავის ოჯახზე მელაპარაკებოდა. ორი პატარა გოგონა და ავადმყოფი ცოლი დარჩა. რა ეშველებათ უჩემო? დაიღუპებიან. Ничего, читайте. ხო და ისე მოხდა, რომ ჩემს თვალწინ დალია სული. მე კი ტყვიან ფქერს ვერ შორდებოდი. შველა არ შემეძლო. თუ კი ვერ დავბრუნდი, ერთი სათხოვარი მაქვს. მოძებნეთ როგორმე ტოლიას ოჯახი. ნატაშა, გალა. Я слушаю. დაეხმარეთ. რაც შეგიძლიათ ყველაფერი გაუკეთეთ. როგორც ჩემთვის, ჩემი გურამისათვის. Выходит, мы с вами брат и сестра. Так получается. А что, Гурам, в Тбилиси у тебя семья, дети? Нет, семьи у меня нет. Но у меня есть друзья. Кстати, мой друг художник Чупчик прислал тебе в подарок картину. Нравится? Очень. Да? Очень нравится. Давай-ка выпьем, а? Давай, Николай. Это чача, дорогой, чача. Хорошо. Вот и получается, то самое пекло-то. Это уборочная. Да. Тут уж пыхти с утра до самого вечера. Ты ешь. Вот урожай. На тебе, пожалуйста. Новейшая техника. А убери его. Людей нет. Тут с комбайна не сорвешь. Ну, Коль, ну перестань ты. Ешь, Гурам. Валя, ради бога, не беспокойтесь, я ем. Ешь. Да. Спасибо. Вот пришлось даже у Галины Анатольевны персонального шофера забрать. Сам Козырев за руль сел. Вот так. Ты, парень, экономить не разводи. Ешь. Ем. Вот так и получается. Машин много, людей нет. Николай, а я кто? Ты откуда знаешь? Шофер первого класса. Ой, не может быть. И механик тоже первого класса. Ты что, серьезно? Точно? повезло. Точно. Любой мотор разберу и соберу. Еще раз разберу и соберу. Где машина? Дайте машину, дайте.
Подъем! Народ ждет твоих подвигов, Гурам. Ну, ребята, большое вам спасибо за все. Всем. Гурам, ну, может быть, останешься. Видишь, как тебя здесь все уважают, а? И тоже уважают меня. Серьезно? Дождался. Вот пенсию Тбилиси. Ну, ребята, счастливо вам. Спасибо. Спасибо тебе. О чем ты говоришь, Галя? Эти родные. Свои. Ну, правильно. Товарищ капитан, Новый год встречаем в Тбилиси. Обязательно, Счастливо вам. Коля, дорогой. Счастливо, Гурам. Ну, ребята, до свидания. Осторожней, Гурам, осторожней. Спасибо. Осторожно. Счастливо доехать. Спасибо. Счастливо. Счастливо, трогайте. Скорее. Счастливо, ребята. Гурам. Счастливо, Гурам. Счастливо, Гурам. Пожалуйста, это тоже. Сообщи, когда едешь. Обязательно пришлю телеграмму и письмо напишу. Не забывай, Гурам. У вас всех в Тбилиси. Ну, пошли. Ты чего? Ничего. Пойдем? А это куда нести? Ну что это? В правление или, может, к вам на квартиру? Откуда это у тебя? Гурам оставил. Ой, посмотри, Коля. Ничего себе. Ой. Так это же он на все заработанные деньги вазу купил. Ой, чудо. გამარჯობა ბატონო გუგური. გაგიმარჯოს. ასრულებთ გეგმას ბატონო გუგური. ასრულებთ, აბა ასრულებთ. რამდენი დაგჭირთ? 200 მეტრი. 200 მეტრი თუ დაგჭირ, რა შეასრულებ? აბა შეასრულებ. 200 მეტრი. რაშია საქმე ბოლოს და ბოლოს ასე რამ გამოგაშტერა. ბიჭო, აი სადა ხარ ბიჭო, დაგარგული არ მეკრი. აბა ჩაიცვი და წამოდი. ჩაიცვი და წამოვიდე. მოდე. ბოლოს და ბოლოს მე თქვი თუ არა სად მივდივარ. შენ ხო იცი რომ მე ახარავსო. ათლა გეუნები ბიჭო, მართლა. ვინგნებავთ? გმადლობთ. ვიდე, კუკური. ხოთე. სადამე კარგეთ, ბიჭებო. ასე უნდა. მოდით, მობძანთ. ასია შვილებო. თქვენ იცით, თამაზი რუსეთში დარჩა. ბავშვი ძალიან გვიან შეეძინათ. ამასინათ ვიყავი რუსეთში 6 თვით. პატარა თამრიკოს უვლიდი, ქართულს ვასწავლიდი. ისე თამაზი ხშირად წერს წერილებს, კითხულობს თქვენ ამბებს. შენს რეპორტაჟებს არცეც არ უშვებს.
კუკური, გასუქებულ ხარ. რა არის ეს რა? ბიჭო, უნდა ივარჯიშო. ვარჯიშობ დეიდანგელინა, ასე ვარჯიშობს. როგორ არ ვარჯიშობ დეიდანგელინა, სულ ჩაის ჭიქებით ხელში ვარჯიშობ. შენ გითხარ და გული მოგიკალი. ისე რაღაცა უნდა გითხრათ და არ გამცეთ. შენ რო არ მიყავს ფეხბურთის გადაცემები, იმ წამსევს თიშავ ტელევიზორს. მაგრამ დეიდანგელინა. პატარა გოგონები როგორ ყავს? რაღა პატარები დეიდანგელინა, ამოდენები არიან ჩემზე დიდები. ერთი სამედიცინო ინსტიტუტში სწავლობს. მეორე გავატანე ვიღაცაში. უნდა გითხრათ, თავის დროზე არც თქვენ იყავით დიდ დალაგებული თქვის. ჩიმკა. იცით რომ ჩიმკა ყველას გჯობდათ. კი, მართალია. გახსოვდა დეიდანგელინა. ომის დროს ფულის სასესხებლად შემოგიარე. რა ფულით? ახლა მოგახსენე. 1942 წელი. ივნისი იყო, ივნისი. დიახ, ივნისი. მოტოციკლის ფული დაგვაკოდა და თქვენ შემოგიარე. მოიცა, ჩიმკა მთხოვა. ჩვენ და ჩიმკა. მე დადევდო იქ დაბლა ვიცდიდი. ჩიმკა კი როგორც ყველაზე თამამი აქ ამოუშვით თქვენთან. ახლა ვალის გასტუმრების დრო მოვიდა დეიდანგელინა. მართალია. წინაშე შესხულობდით, ახლა გასესხება შეგვიძლია. აუცილებლად. მოდის გიხდით დაგვიანებისად. აუცილებლად თამაში მომიკითხეთ დეიდანგელინა. მე შემოგივლი. ნახო. თამას მივწერო სათუა თქვენ ამბავ. კარგად დეიდანგელინა. კარგად, შვილებო, კარგად. გახსოვს პოტე. ახალ წელს საქეიფოდ შეგროვილი ფული მე და ჩიმკამ რო დავკარგეთ. ის ფული არ დაგვიკარგავს. ჩიმკამ აიღო და ეს ფული მთლიანად ვიღაც მოხუცხერ ხავს აჩუ. გავგიდი, ეცი კინაღამ გავლახ. შენ ჩიმკა? იცი რა მითხრა? წარმოგიდგენი ამ კაცს როგორ უნდა უჭირდეს ახალ წელს ოჯახი დასტოა და საშუალზე გამოვიდა. რა ბიჭი იყო? საოცარ. აგობო. იმუშა. ედი. დავიდით. ვა. ვიგადრე ბატონო. ნახე ბიჭო, რა სერიოზულია. ახლა ამის სოციალს გონია საქმეს აკეთებს. არა ბიჭო. რეკ. სად ნახეთ ეს მანე? ახლა დაამთავრებ ვარჯიშს, გადაიწყებ განსაცმელს, შაჟდები მანქანაში და წამხო. ვირობანას რომ თამაშობთ. ისტორიის მასწავლებელს რო შეახლა. დაიყვირა ჯაბოთი შემამაძა. მე მშობლის მაგერად სხვა რომ მოიხვალა. ეს ამის იდეა იყო, ამან მომიხვალა მეზობელი ფუთი. რამდენჯერ დაიგვიანებდი ბებიის განსხვავების პროგრამა.
მოდი ალგებრაში გამოცადილი. აბა რა მეფლას ყველანაირად არაფერი არ გამომდიოსადა. ამ დროს ალგებრაში შეთვითონ სხვა გამოცადილი. ოპა, ვიკოტე, დევიდო. სად მიხავთ? ებიჯო მომხსნიან დამოყავთ. ეხა უღეგარი, ჩაჭიქი მანქანაში. და რა ძიებო. ჩაჭიქი. სიდები. აპატავენით. შენთან ერთხელ, სიცოცხლეში საკვაშია შენთან მე თქვენ მაშინვე გიცანით. მამას ალბომიდან. მე თქვენს გიცნობ. მეც ვიცნობ? დიახ. მამას ალბომიდან? დიახ. ვისი ქალიშვილი ხარ? მე ზურაბის ქალიშვილი. შენ კი რაებს ამბობდი მასზე? მე? ზურაბის ქალიშვილი ხარ? დიახ. რამხელა გოგონა გაზრდილი წარმოიდგინე. მე ასეთი კარგი გოგო ამ ტყეში წამოგიყვანა. თქვენ რამხელა მახსოვართ? ესეთი პატარა მარტო. აშენებს თუ ანგრევს აქ მამა შენ? კიდევ შორს არის? აქვეა, მარცხნივ. აქ რა საკეთებთ? მუშაობ, ტექნოლოგად. ბიჭო, ამათვის ხედავ, ა? გამარჯობა, ზურაბ, გამარჯობა, კოდე როგორ ახარ? ფეხბურთი ხომ არ უნდა გადასცი, ა? ვინ მოგიყვანე? დათო, დათულია, ბიჭო. ზურაბ, შეხედე ჩვენი ლია ცაკალი. ლია, შენი ტირივე. აბა თუ იცოდა. ოჰო. მუხამედალი, ა? ვანიჩკა. სიდეტი როგორ ყავს, ბიჭო, ა? მიდივით, ა? ზურაბ, შენ აქ აშენებ თუ ანგრევ, ა? აშენებ და ანგრევს კიდევაც, აბა? მომწადი ჩვენი ტირივე. როგორ გავახარეთ? სიძბარში მგოლია თავი, ა? თელი მეათე პირველი აქავა. აბა? მომწადი, მომწადი. მინდა გითხრათ. ვინ არის დღევანდელი ჩვენი თავშეხლის მოთავე? რა თქმა უნდა შენ კოდე. არა, მაშინ დევდო. არც მე. ამ შეხვედრის მოთავე ჩიმკა. ვინა? ჩიმკა. 30 წელი იდო ეს წერილი მაროხზე. კლდის ნაპრალში.
42 სექტემბერში მომწერა ჩიმკამ. სალამი კოტე. ძვირფასო კოტე გწერს შენი ჩიმკა. ლადო ჩიმაკაც. ჩვენი სამხედრო ნაწილი მარუხს იცავს. ვამობთ. მეც სამის შესახებ არაფერს მოგწერ, იმიტომ რომ სიტყვა ვამობ შეიძლება 1000 ფორმულად დაშალო და მაშინ კი ერთი ტომიც არ გეყოფა რომ ყველაფერი თქვა. შენ როგორ ხარ? ჩვენი ბიჭები როგორ არიან? კოტე. სადაც გინდა იშოვე ფული და დეიდ ანგელინას დაუბრუნე. ხომ იცი როგორ უჭირს ვის ესხა მისგან და დაბრუნება ვერ მოვასწარ. მაპატიერო ჩემ ვალს შენ გახტევინე. ძალიან გთხოვ ამ დავალებას შორს ნუ გადაზდები. დავბრუნდები. გავსწორდები. მეორე დავალება. ლიას მიმეხედე. ხელი არავინ ახლოს. არაწყენინოს ვინ. ძალიან ახტაჯანად მოაქვს თავი. სინამდვილეში კი ხომ იცი. ყველას ენდობა და ვინმე მართა ჩამოხ. თუ ძმა ხარ. აუვარი. მე რომ მაცილებდით, გია სულ თავს დასტრიალებდა. ხომ იცი რა ჩიტია. თავის ჟანას მიხედოს მაგის კრივის მე არ მეშინია. არეგონოს არ დავბრუნდები. დავბრუნდები და მთელი ტექნიკუმისთან დასწრებით კარგა მაგრა მივფეკო. ასე გადაეცი თუ რამე შეამჩნი. ჯერჯერობით კი ნუ რაფერს ეტყვი. აკოცებ მხოლოდ დაუთხარ. მე ვკოც. ჩიმკა. ამ დროს მე უკვე ჯარში ვიყავ. ზურაბს თხოვეთ ჩემს მაგიერ ვანო ამეცადინოს. მათემატიკაში დაეხმაროს. თორემ ცოდვაა ეგ ჩერჩეტი. არ მეცადინეულს და ჩაჭრიან გარიცხა. ძალიან გთხოვთ არ მოეშვათ, ამეცადინეთ. ხშირად ვფიქრობ თქვენზე. როგორ მენატრება თქვენთან ყოფნა. რაც არ უნდა მოხდეს ბიჭებო ერთმანეთი არ დაგარგვოთ. გუნებაში სულ ფეხბურთს თამაშობ თქვენთან ერთად. და დევდო როგორც უნდა ისე მაბამბულებს. ოცნებაშიც კი ვერ ვაჯობენ ნამდვილი ფეხბურთელი. დამთავრდება ომი და უეჭველად დინამოში ითამაშებს ოსტატებთან. ჩვენ კი ყველანი ერთად თაიგულებით ვივლით სტადიონზე. მისი გულშემატკივრები. ლიას უთხარით თავის ფოტოსურათი გამომიგზავნოს. აქ რომ მქონდა თოლში დალბა და გაფუჭდა. მოგიტყვა ყველა ჩვენიანებს. გივის შოტას. ამბროსის. აფსუს, ბერლინამდე მივიდა და ნოდარს, ოტარს, თენგის. გეწას, ზოზოს, ჭუკას. ვახტას, მალხას, გივის. და ყველა დანარჩენს, ვინც მათ არის. ხურვალეთ სალამიშიას მშობლებს. დეიდავარეს და ბიძიავანეს. ჩვენი საქმე სამართლიანია. ჩვენ გავიმარჯვებთ. შენი მეგობარი ჩიმკა. ლადო ჩიმაკაც. 1942 წელი. 14 სექტემბერი. მარხი. ბაბუ, შენი ლექსი დამენდა, ბაბუ, შენი ლექსი დამენდა, გადაჭი, ბაბუ, შენი ლექსი. ჩვენ დავბრუნდებით აფრა, მულება, ამ დავისინე დაწერილ ციკლში. ან დავბრუნდებით გაზაფხულებად, ან გავსოსლდებით აფრიკაში. ჩვენ არ ვიქნებით, მაგრამ ამული ისე ვიყინებთ ზურმუხტერები, გადამართულებს მარხვის